პოლიტიკური დაკვეთა, ივანიშვილის პირადი მოთხოვნა და ასე შემდეგ. მსგავსი შეფასებები მოჰყვა ცნობილი ჟურნალისტის ინგა გრიგოლიას ორი გადაცემის დახურვას. იმედის კვირა და რეაქცია იმედის ეთერში აღარ გავა. ქართულ ტელესივრცეში ერთ-ერთი წამყვანი პოლიტიკური ჟურნალისტი ტელევიზიიდან თავის გუნდთან ერთად წამოვიდა და ჯერჯერობით ძიების პროცესშია. მას მერე, რაც ინგას გადაცემების შეჩერების ამბავი გახდა ცნობილი, პირველი კომენტარი ჟურნალისტმა საკუთარ ფეისბუქზე გააკეთა. ჩემს კოლეგებს მინდა ვთხოვო, ნუ მირეკავთ მსგავს კომენტარებზე. რა თქვა ხაინდრავამ, ან თოფაძემ, ან რამიშვილმა, ან ვინმემ კიდევ. ვინ რა თქვა არ მაინტერესებს, მე მაინტერესებს მხოლოდ ფაქტი და კომენტარებსაც მხოლოდ ფაქტზე გავაკეთებ, რომ გადაცემები დაიხურა და მიმაჩნია, რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაა. გამправებელი ყოველთვის ყავს ყველა სულელურ გადაწყვეტილებას, ამიტომ გამправებლისთვის პასუხები არაა ჩემი სტილი. თანმეზარება ჩემი ენერგიის მათზე ხარჯვა. მე ჩემს საქმეს გავაკეთებ, მათ აპრავონ, ასე სჯობს. წერს გრიგოლია. აი ინგა ძალიან მიყვარს, იცი ჩემი დამოკიდებულება. საერთოდ რადიკალურად განსხვავებულია ხო ეს გადაცემები და აქედან გამომდინარე, ხო კი ვიფიქრე, ნეტა ჩემი წوار დაიხურება მეთქი, იმიტომ რომ ისე მოულოდნელი იყო ინგასთვის, რომ პრომოს აკეთებდნენ და უცბად გადაცემა დაიხურა. იმდენი წელია ჩვენ ერთად მოვდივართ, რომ ჩვენ მართლაც ერთმანეთის მეგობრები ვართ. მე ძალიან მწუხარ იმის თაობაზე, რაც მოხდა ინგას გადაცემებთან დაკავშირებით და ვთვლი, რომ ეს იყო აბსოლუტურად არასამართლიანი გადაწყვეტილება და ვეთანხმები ყველა იმ შეფასებას, რომელიც ინგამ გააკეთა. მალევე გააკეთა ერთადერთი სატელევიზიო კომენტარი ჟურნალისტმა რუსთავი ორის კამერასთან და აღნიშნა, რომ მისი აზრით გადაცემების დახურვა პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო. ვერ დავიჯერებ, რომ ორი გადაცემის, მაღალ რეიტინგული გადაცემის ერთ დღეს დახურვაში არისო პოლიტიკური ჩარევა და ძალიან მწუხარა, რომ ჩემთვის უკვე წერტილი დაესვა ამ თემას. მე მაქვს ჩემი უფლება, მქონდეს ჩემი რეაქცია და ჩემი რეაქცია არის ასეთი. რა თქმა უნდა, ჩემი აზრით ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო ტელეკომპანია იმედმა. ეს იმის შესახებ, რომ TVS-ზე გადადის ჟურნალისტი არადასტურებს. ამ ეტაპზე მხოლოდ ისაა ცნობილი, რომ ინგამ ტელეიმედი თავის გუნდთან ერთად დატოვა. ამით ყველაფერი არ დასრულებულა. დახურვების ტალღა სწორედ ინგას გადაცემებით დაიწყო და საზოგადოებრივ მაუწყებლამდე მივიდა. გაჩნდა კითხვა, რა ბედი ეწევა ეკა მიშველაძის საავტორო გადაცემას პირველი სტუდია. თირამ შემიძლია ვთქვა, რომ მე დავსვავ ძალიან ბევრ კითხვას, თუ ეს ასე იქნება. პირველ რიგში მოვითხოვ არგუმენტებს და მაინტერესებს რა იქნება ეს არგუმენტი, თუმცა მე მაინც იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი არის მხოლოდ და მხოლოდ ჭორი, იმიტომ რომ ვერ ხედავ ვერანაირ საბაბს. ეკა მიშველაძის შემთხვევაში გამორიცხავენ, რომ გადაცემის დახურვა პოლიტიკურ გადაწყვეტილებას უკავშირდება. მოგეხსენებათ, რომ ეკა ცოტა ხნის წინ დაოჯახდა. მისი რჩეული თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ბუკა პეტრიაშვილია. დღეს კი ცნობილი გახდა, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ოფიციალური განცხადება საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორის მრჩეველმა ბასა ჯანიკაშვილმა გააკეთა და ეკას გადაცემის დახურვის მიზეზად პოლიტიკოსის ცოლობა დაასახელა. ეს კი ინტერესთა კონფლიქტს წარმოადგენს. არა ერთი პრეცედენტი არსებობს მსოფლიო ჟურნალისტიკაში, არა მარტო ქართულ ჟურნალისტიკაში ამის და თუ თქვენ მე მეტყვით, რომ ადამიანის პროფესიული უნარჩვევები ისაზღვრება იმით, თუ ის ვისი ცოლია, მაშინ დაგქცეულა ეს ქვეყანა. ზემოთ ხსენებული განცხადება ეკას გადაცემის დახურვის ფაქტობრივი დასტურია. თუმცა კარიერის მიღმა ტელეწამყვანის პირად ცხოვრებაში ყველაფერი კარგადაა. როგორც უკვე აღნიშნეთ, ეკამ თავისი ცხოვრება ბუკა პეტრიაშვილს დაუკავშირა. წყვილი მალე ხელს ოფიციალურადაც მოაწერს. საზოგადოება ასევე კარგად იცნობს ეკას ქალიშვილს მაგო კვიტაიშვილს, რომელიც პირველად ეკრანზე პროექტ ახალ ხმაში გამოჩნდა. დღეს მაკოს დაბადების დღეა, მასაც ვულოცავ, აქედანაც ვულოცავ, სარგებლობ რა. თქვენი ეთერით მაკო გახდა 22 წლის, კარგად არიან, დიდი გეგმები აქვთ, მაკო მორჩა სწავლას, დაამთავრა აკადემია ძალიან წარმატებით. ნახოთ, იმედი მაქვს წარმატებული იქნება, მაკოს არ ჭირდება არავის დახმარება, თვითონ იცით, ძალიან აქტიური და ძალიან ენერგიულია. ასევე ანაც მათ პირად ცხოვრებაში არაფერი ცვლილება არ არის, ასე რომ რა ვიცი, ორივე კარგად არის.
კიდევ ერთი გადაცემა, რომლის დახურვა არ დახურვაზე ბევრი ილაპარაკეს, გია ჯაჯანიძის სხვა რაკურსითა. ჩვენს კამერასთან ტელეწამყვანმა ჭორები უარყო და დაგვიდასტურა, რომ პროექტი ეთერში 17 რიცხვში დაბრუნდება. თუმცა იმაშიც გამოგვიტყდა, რომ ზემოთხსენებული გადაცემების დახურვის შემდეგ გარკვეული ეჭვები თავადაც ჰქონდა. რა თქმა უნდა, გავა გადაცემა 17 სექტემბერს გადის პირველი გადაცემა. ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი გასვლითი გადაღებები და არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ტელესივრცე ქართული პოლიტიკის არ იყოს ამოუცნობი და სპონტანურია. არავინ იცის, ვისი გადაცემა იქნება შემდეგი. ფაქტი ისაა, რომ რეიტინგული ток-შოუები ეთერიდან ქრება და მათ ადგილს ახალი პროექტები იკავებს. დანამდვილებით ვიცით, რომ ინგა გრიგოლიას ძალიან მალე ახალი გადაცემით და ახალი შემართებით ვიხილავთ. ასევე დაველოდებით ეკა მიშველაძის გადაცემის ბედის გარკვევას. გია ჯაჯანიძე კი ჩვეული ეპატაჟურობით 17 რიცხვიდან დაგვებრუნდება. ხალხის რეაქცია ჯაჯანიძის შოუზე. წამყვანის ვრცელი ინტერვიუ და გულახდილი აღიარება ნახეთ Music Box-ის ეთერში მომავალ კვირას. გადაცემაში Newsbox.